მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა, რომ გუშინდელი შეხვედრა წყალობარი შედეგების გარეშე დასუდა, თუმცა ეს მოსალოდნელი იყო, რადგან ჩვენ კარგად ვიცით რადიკალური ოპოზიციის ამოცანა. ეს არის პირველ რიგში ის, რომ პარლამენტში არ შედგეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, არ იქნის დაწეული 2024 წლის არჩევნებისთვის მაღალი საარჩევნო ბარიერი, რაც თავისთავად დარჩენ პოლიტიკურ პარტიებს ამყოფეს ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობის წევრებად, და პარლამენტის რომ 5%-იანი ბარიერის გადალახვა მათთვის იქნება ძალიან სერიოზული პრობლემა. თქვენ იცით, რომ ახლოს თვეებში ჩვენ გველოდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ამ არჩევნების შედეგებიც კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ არავის ექნება ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გარდა შანსი გადალახოს 5%-იანი ბარიერი. მნიშვნელოვანი იყო შარლ მიშელის დოკუმენტისგან განსხვავებით გუშინდელი დოკუმენტი, რომელიც წარმოდგენილი იქნა, სადაც იცით თქვენ, რომ მეხუთე პუნქტი, რომელიც მანამდე იყო სავარაუდო წინასწარი არჩევნები, რიგარეში არჩევნები და თვითმმართველობის არჩევნები მოხსენიებული, ახლა მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არის მოხსენიებული, როგორც აუცილებელი რეფორმის გატარების ნაწილში და ასევე საერთაშორისო დამკვირვებლების დასწრების ნაწილში. თქვენ იცით, როგორც წესი ეუთო ოდირი არ აკვირდება ხოლმე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, მაგრამ რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია და ფაქტობრივად ხელახლა უნდა მოხდეს 2021 წლის ოქტომბერში ყველა პოლიტიკური ძალის რეიტინგის გაზომვა, ყველაზე უტყუარი რეიტინგი სწორედ იცით თქვენ, რომ არჩევნები და მისი შედეგები და ასევე განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ იქნება ჩვენი არჩევნები, კიდევ მეორე მიხედვით იმისა, რომ ეს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. რაც შეეხება დანარჩენ პუნქტებს, თქვენ იცით, რომ აქაც მოსალოდნელი იყო, რომ ოპოზიციის რადიკალური ნაწილი არც თვითონ მოაწერდა აღნიშნულ დოკუმენტზე ხელს და არც დანარჩენ ოპოზიციას არ მიცემდა ამის უფლებას, რადგან ჯერ კიდევ დანიელსონის პირველი ვიზიტის დროს გავსო თქვენ შალვა ნათლაშვილის დესტრუქციული განცხადებები, სადაც მან პირდაპირ მიუთითა, რომ არავითარი რიგარეში არჩევნებზე საუბარი არ იყო და ასევე არ იყო საუბარი პოლიტპატიმრებზე, და თავისთავად მაშინაც ყველაფერი გაკეთა იმისათვის, რომ შედეგი არ დამდგარიყო. თუმცა ის ამოცანა, რომელიც აქვს ჩვენს პარტნიორებს ჩვენთან მიმართებაში, ეს არის მარცხაჯულების რეფორმა, ყველაზე მნიშვნელოვანი და მწვავე საკითხი, რომელიც მათ შორის იცით თქვენ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში გამოქვეყნდა და იქაც არის მოხსენიებული ძალიან საყურადღებო საკითხების სასამართლოს დამოუკიდებლობასთან თუ სხვა თემებთან მიმართებაში, და რაც ყველაზე მთავარია, ასევე ამბიციური საარჩევნო რეფორმა. ეს ორივე რეფორმა იცით თქვენ, რომ უკვე დაწყებულია და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამაში აქტიურად ჩაერთოს ოპოზიცია. მიუხედავად იმისა, კიდევ მეორე, ისინი პარლამენტში შევლენ თუ არ შევლენ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების პოზიციები ამ ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, და ის, რომ ოპოზიცია პარლამენტში არჩევა შესაბამისად არ მოხდება, ძალთა გადანაწილება, თანამდებობების და პასუხისმგებლობის გადანაწილება, როგორც იყო ეს განსაზღვრული, ეს კიდევ მეორე იყო მოსალოდნელი, რადგან დღეს ნაციონალური მოძრაობის ამოცანა არის ერთი, რომ მუდმივად დარჩეს ქვეყანა ასეთ რეჟიმში, რჩებით კვლავ ორპოლოსიან სისტემაში, რა ძალიან ცუდია ჩვენი ქვეყნისთვის, და ის მაგვირად, რომ ამ შეხვედრებს გარკვეული შედეგები მოეტანა, მოხდებოდა მაქსიმალური დეესკალაცია და ქვეყანას გაერძელებინა სტაბილური განვითარება, მით უფრო იმ ფონზე, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, უნისხო ძალიან სერიოზულ სოციალ-ეკონომიკურ პრობლემებს, რალის დევალვაციას, ინფლაციას და ასე შემდეგ. მიუხედავად ამ პრობლემებისა, ჩვენ კვლავ რჩებით ორპოლოსიან გარემოში და სამწუხაროდ პოლიტიკური პროცესები კვლავ განვითარდება პარლამენტში, არა პარლამენტში, არამედ ქუჩაში, რაც კიდევ მეორე არის წოდებული ნაციონალური მოძრაობის ამოცანა. ქართულ მოოცნებამ გუშინ ჩვენ ნახეთ, რომ აიღო პასუხისმგებლობა, რომ ყველა ის საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის, ამ საკითხებს ისინი ოპოზიციასთან ერთად თუ ოპოზიციის გარეშე მაინც გააკეთებენ, და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო კიდევ ერთი საკითხი, რომელიც უკავშირდებოდა რიგარეში არჩევნების საკითხს. თქვენ იცით, რომ დღეს მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში გამოქვეყნა, კიდევ ერთხელ იყო მოხსენიებული, რომ ეუთო შეფასებით ეს იყო კონკურენტუნარიანი და თავისუფალი არჩევნი, სადაც ყველა უფლებები იყო დაცული, და ის, რომ ქვეყანამ წარმატებით ჩაატარა 2020 წლის არჩევნები და ის, რომ 2 მილიონზე მეტი ამორჩეველი მოვიდა მიუხედავად პანდემიისა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი, მაგრამ ის ხარვეზები, რომელიც გამოვლენილი იქნა, აუცილებლად უნდა იყოს ასახული, რომ სამომავლოდ არ დარჩეს არც ერთი კითხვა არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით, და ჩვენ ვიცოდეთ, რომ არჩევნების სით არის ერთადერთი ხელისუფლებაში ან დარჩენა, ან ხელისუფლებიდან წასვლა ერთადერთი კანონიერი მეთოდი, და ყოველგვარ რევოლუციაზე, დესტაბილიზაციაზე ჩვენ საუბარი უნდა დავასრულოთ. კიდევ მეორე ძალიან სამწუხაროა, რომ გუშინდელი შედეგი არ დადგა, თუმცა იცით თქვენ, რომ დიალოგისთვის საუბარ კვლავ არსებობს, და მე დარწმუნებულია, რომ ახლო ეს მომავალში კვლავ ჩვენი დასავლელი პარტნიორების ხარდაჭერით, მათი მოდერატიით, ფასილიტაციით გავგზავნდება დიალოგი და გარკვეულ შედეგებს ჩვენ ავტოცარისისთან უახლოეს პერიოდში მიიღებთ. მადლობა.